გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს, ოღონდ ცოტა ნამდვილი Minecraft-იც არ არის. ხო. ეს არის ჩვენი პირველი ეპიზოდი. აჰა, თუ მოგვეწონებათ, დაილაიქეთ ვიდეო და გლიჯეთ ლაიქს. გლიჯეთ ლაიქს და გამოიწერეთ არხი. გეხვეწებით. არ წყავს ბევრი გამოწერი, არც ლაიქები არა მაქვს, არც ბევრი ლაიქი არა მაქვს ხოლმე YouTube-ზე. და გეხვეწებით, გამოიწეროთ არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო. ეს ვთქვათ. მერე გადავიღებ ხოლმე ცოტა კარგ რუბრიკებს, ავაშენებთ სახლს. აჰა, მეგობრებო, დღევანდელი მთავარი დღეს დღევანდელი მისია რომ გავაკეთოთ რკინის ხმალი და წერაქვი. და დღეს ჩავალთ მაინინგზე, გავაკეთებთ საწოლს, მოვიპოვებთ სხვადასხვა ნივთებს და მოვიპოვებთ ბოლოში რკინას. ან ოღონ მაინკრაფტის დახურვა არ არის, იმიტომ რომ ასეთი რაღაცა არ არის ამ მაინკრაფტში. შეიძლება ცოტა ხანში კი გადმოვწერო. მეგობრებო, ერთი წუთით. ბოდიშით მეგობრებო, ცოტა პატარა პაუზა. ეხლა აქ ჩვენ ვთხრიდით, ამიტომ განაგრძოთ ჩვენი თხრა. მოდით ეხლა. რკინას ვიპოვეთ უკვე. ეს ძალიან კარგია. ჯერ ჯობია აზდევით ავიდეთ, გავიკეთო არა და ბარემ აქ გავაკეთო. რაღა იქ უნდა ჯოხი. ჯოხი აღარა გვაქვს, ჯოხი ნუ. უნდა ავიდეთ ზევით. იმედია ცოტა ქვა მაინც დამრჩება ასე ასვლაზე. და იმედია წერაქვი არ გაგვიფუჭდება, თორემ მაგი ძალიან ცუდი ამბავი იქნება. აბა რამენაირად ავძღვეთ. ამ ერთ ბლოკსაც გამოვიყენებ. წერაქვით უნდა გავტეხოთ. გავგიჟდი ამ კორონა რაც დაიწყო, ვის მერე სულ გაგიჟებული ვარ. აქ იყო კრაფტი თეიბლი და უი, უით, დამავიწყდა. ხე უნდა მოგვეჭრა, იმიტომ რომ ხე ჯოხები გვინდოდა და კრაფტი თეიბლში შევდივოდი მაინც. ჯოხები გვინდა ძალიან. ბოდიშით მეგობრებო, პატარა პაუზა. ეხლა ჩვენ გვინდა ამის დამზადება, ამასაც დავამზადებდი. ამას ორს დავამზადებ მაინც. და აქ რამენაირად რო ჩავხტე, შეიძლება მოვკვდეთ. ამიტომ რამენაირად აქ რო ჩავხტე. ძალიან არ დაგვაპყრდა მეგობრებო. და ეს ძალიან კარგია. პატარა ვიდეო გამოგვივა, ბიჭებო, გოგოებო, ცოტა პატარა ვიდეო გამოგვივა, იმიტომ რომ უკვე რკინა გვაქვს. რკინა გვაქვს უკვე, რა ამბავია, არა, ბევრი არა. ესე ბევრი არა, ეს არ არის ბევრი. კიდე გვინდა. კიდე. უი. არა, ცოტა კი არა, ცოტა კარგად კი არის. შემდეგ ეპიზოდში კიდევ რამე სახლს ავაშენებთ, გავაკეთებთ საწოლს შემდეგ ეპიზოდში და კიდევ გავაკეთებთ ბრონზს შემდეგ ეპიზოდში. ბრონი ისე კაი იქნება, რომ არ მოგვკლას რამე ტიპის ცხოველმა, რა ქვია, რამე მონსტრმა რო არ მოკლას, ამიტომ ჩვენ გვინდა ბრონი, ხმალი ნორმალური, არა ქვის და არა ხის. გვინდა.. ჩვენ რკინის დაიმონდის. აი ისე დაიმონდ შემდეგ ეპიზოდში არა. არა, შემდეგ ეპიზოდში კაი აზრია. თუ ნახეთ კი. მეგობრებო, ამით ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა და შემდეგ ეპიზოდში გამოვწვათ და უკვე ხვალ გვექნება ეპიზოდში გვექნება სახლი და აბჯარი.